ბაჭებაჩო მეგობრებო, ყველა სიხარულს და ბედნიერებას გისურვებთ. ეხა მიდივარ ისეთ ადგილას, რომელზეც ძალიან ბევრი კითხვები ისმის. ბევრმა ამერიკელმა არც იცის რა არის ეს და მოდიან, ათვალიერებენ, ბავშვები მოყავთ, უხარიათ. ზოგიერთი ამბობს, რომ ეს არის საკულტო ძეგლი, ზოგი ამბობს, ვერაფერი ვერ გაიგო, ზოგი ამბობს, რომ ეს ნიჟების ადგილია, ზოგი ამბობს, რომ არ იცის რა არის. ამერიკის ბროშურებში, ტურისტულ ბროშურებში, თავისუფლად ძეგლთან და კაპიტოლიუმის გვერდზე ზოგჯერ ამ ადგილის ფოტოც არის დადებული. დანარჩენ ახლა ნახოთ და თქვენთვის მომიდია, ეს საკულტო ადგილია თუ არასაკულტო. ნახოთ, ყოფები ტეხასის ტრამალებში, კერძოდ ამარილოს უახლოვდებით, ქალაქი ასეთი ამარილო. ნახეთ, სულ ტეხასი თავიდან ცნობილი იყო თავისი მეცხოველეობით და ნახეთ ამ ხელა ფერმა, მივდივარ და ვიდეო ძროხების რაოდენობა. ძროხები დავიწყო, წავიდეთ ახლა სადაც მივდივართ იმ საკუთო ჭალებში ადგილის. ადგილი არის ძველი 76 გზის და მე-40 გზის პარალელურად. ცხოველი შემჩნეული აქვს და აქ აი ვინც აქეთკენ დადიან. ამ ადგილს ქვია კადილაკ რანჩო, რო გადათარგმნო რანჩო, ბაღს ნიშნავს ასე თქვა, მაგრამ შეიძლება თქვა, რომ ზოგიერთ ძახის კადილაკების სასაფლაო. ამ ეს ეს როგორ ვიშლია ხეს რა უნდა დაკრა. გადათიკეთ. ახლა გავჩერდები და ნახავთ აი შორს შორს ჩანს კადილაკ რანჩო. რო აკრიფოთ კადილაკ რანჩო, ამოგიგდებთ ამ ადგილს. ესე მოდიან ტურისტები და მეც ტურისტებთან ერთად და თქვენთან ერთად დავათვალიერებ და მოგიყვებით რა არის ეს კადილაკ რანჩო. მოვიდეთ ჭიშკაში და ყველაფერი შეღებილია. ყველა ვინც მოდის აქ მოყვოთ საღებავი. დე დავითით. ესე იგი აი შორშოს მინდოში ხედავთ ანკანები. ამოთხრილია ადამიანთა ეკსკურსიას ატარებენ. სავარაუდოდ რო კითხვა არც იციან ისტორია, ამიტომ მე უფრო მოგეყვებით. ჯერ მივიდეთ იქით. შუა საათის ხანაში ასე ვთქვა, შორშორს. ეს ეს ადგილი. ნახეთ როგორ არის გზა გაფართოებული, ეს იმდენი ადამიანი მოდის, რომ ასფალტივით არის დამაგრებული, საგამაგრებული გზა. მოვედით. 1 2 3 4 5 6 7 8 9 ათი მანქანა ჩარჭობილი ასე თქვა მიწაში. ადამიანები მოდიან ფასკოში და აი შეგება მე გება და ახლა გუთი ბავშვები. და უხარია. Why you do this? It's good. You are happy? You know history about this one? History about this car. გარწმუნებულად დითანაც რომ მივიდე ვერ გეტყვის ისტორიას. ესე იგი რა ხდება? დავიწყოთ. ოი მე, აი შეღებილია სოფერადებად. ეგებავენ. ესე იგი იყო ასეთი პიროვნება, აგ რამდენი ვერსია, მაგრამ მე მოვყვები პირველად ისტორიას. ერთ-ერთი პიროვნება იყო, არ ვიცი, ძალიან მაგარი მდიდარი მამა ყავდა ბიძები მენავთო. და თავი უყარდა ხელოვნება, ასე რომ ვთქვა, და თავში მოუვიდა აზრად, რატო მოუვიდა და როგორ მოუვიდა, ესეც კიდე გაც საკითხავია. ბიძამის თხოვა რომ მომეციო ნაკვეთიო. მდიდარი კაცი იყო და მე აქ უნდა ჩავრდო ეს კადილაკები, ხედავთ როგორი კადილაკები, ძველი მოდელის კადილაკები. ჩავრჭო ეს. რო კითხეს რატო გააკეთეო ესაო და იმ პერიოდში 70-იან წლებში კადილაკები ავტოსაწარმოო არის კადილაკი. უნდა შეწყვიტეს ძველი მოდელების გამოშვება. ადრე იყო კადილაკები ასე ფრთხილი ხოლმე, ფრთები და იმის გამოშვება შეწყვიტეს და კადილაკების დრო და მე მინდა მათო სამახსოვროთო დავამახსოვრო ხალხსო და აი ესეთი რათი მანქანა ფოტოში მაშინ ძვირი იყო და აი ესე ჩარჭო.
ვერან ვერ გაიგო რა არის ეს. ამასობაში იმან თქვა რომ ეს ყველა ვერ გაიგებს ამას მეო მოდერნ არტ, არტ მოდერნის წარმომადგენელი ვარო და ეს არის ხელოვნება. ერთმა თქვა რა გიჟი ხარ ასაკეთებად გინდა ვერან ვერ გაიგო. მაგრამ მე ხალხმა დაიწყო სიარული. თავიდან ამოთხრაც უნდოდათ, მაგრამ მე ხალხმა დაიწყო სიარული და აი ესე დაიწყე შეღებები. თავისი რას ღებავენ და როგორ ღებავენ. ვერ გაიგებ. აი იმ ხელა სქელი ის არის. სისქე. ამ იმისი აი. საღებავების. აი ესეთი რაღაცა და თქვა რომ ეს არისო მოდერნ არტ, ესე იგი თანამედროვე ხელოვნება. აი ეს რას იგულისხმება თანამედროვე ხელოვნებაში. და ახლა უკვე ამდენ წელი გავიდა, უკვე თითქოს 40 წელია და აქტუალურად საკუთო ადგილი გახდა. ამერიკელი ტურისტები და აი მოსახლეობა მოდიან და იღებენ სხვა. ეს ისტორია. მეორე ვარიანტი იყო რომ ეს პიროვნება აი სახელი ამასოს მე წავიკითხო. შეყვარებული ყოფილა. თავისებური ხასიათი რო ქონია გოგო არ გაყოლია მას. იმ გოგო ჩინაზე იმ გოგო დაუწუნებია შენერი გიჟები და უსახელო ხალხი მიამჭირდებაო. და აი მის ჩინაზე ჩინაზე ტიპმა ადგა და ეს ძველი მანქანები მოიყვანეს ჩარჯი. ეს ერთ-ერთი ვერსია. ვერსია თუ კარგია თუ ცუდი ვერსია და მეუბნებით. აი ეს კადილაკ რანჩო ერთ-ერთი ცნობილი ადგილია მთელ ამერიკაში. უთანაბრებენ იმ ნიაგარას თავისუფლების კანდაკებას. მინდა ვინმეს კითხო ისტორია, მაგრამ არ იცი რა დაწუნებული ვარ. აზრი არ მაქვს, რომ მეტი ვიცით. ალბათ ვიცი რა. კითხვაა მას. ეს ამ კადილაკების ფორზე სულაც მაინც გადავიღებ. No history about this one history. No, don't know. Oh yes, I არის ცი რა, ჩვენ უფრო მეტი ვიცით ვიდრე ამერიკელებმა. აი ესე დადიან რა. ხარიათ. და მეგობრებო, ჩათვალეთ ახლა რა არის ეს სიგიჟია, არა სიგიჟია, თუმცა ეს ადამიანი ძალიან ცნობილი გახდა. აი ესე გააკეთეს რასკოლკა როგორ არის ქართულად ისე დააპიარეს რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოდის მას სხვა შტატში გააკეთა კიდო ერთმა. აი იქ არავინ არ მიდის. ალბათ ეს ადგენდებარეობის გამო და იკებს. ალბათ მეც უნდა წამომეღო ეს რა ქვიას მისასხმელი. ასე მოდია მისანა ჩელ ნაგავია ალბათ მე გაიდგა. კადილაკ რანჩო. კადილაკების სასაფლო, კადილაკების ადგილმდებარეობა ასე ვთქვათ. ზოგი აწერს თავის სახელს. უკვე მეოთხე, მეხუთე კასთან მივედი და მეოთხე ხოლმე არანაირი ამის ისტორია ჩვენ უფრო ვიცით. მთელი შეგებილია ეს ყველაფერი და ისებული კულტურა, რა ვიცი, რა არის ეს? საკულტო ადგილია თუ არა საკულტო ადგილი? კადილა გრანჩო. კარგი თქვა მეგობრებო, წავედით, ეხლა თქვენთვის მომინდია, ეს საკულტოა თუ არა საკულტო? მომარ შეხვედრამდე.